ქუთაისში შიდა მისასვლელი გზების კეთილმოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. პროცესს ადგილზე ქუთაისის მერი შოთა მორგულია გაეცნო. მისი განმარტებით წელს 60-მდე შიდა მისასვლელი გზის დაგება, რეაბილიტაციაა დაგეგმილი. გაკეთება 150-მდე ეზო და დაიგება 70-ზე მეტი ქუჩა. ძალიან კარგი პროგრამა ხორციელდება, ესაა მისასვლელი გზების, თქვენ იცით, რომ შიდა ეზოების პროგრამის პარკებში 150 ეზო იგება წელს, საკმაოდ დიდი რაოდენობის დაიგო წინა წლებში, თუმცა ეზოებს შორის უკვე რჩება მისასვლელი გზები გადაწოდებული, ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ პროგრამა, რომ ის ვინც გააკეთებს ეზოს, იქ ჩვენ მისასვლელი გზას კიდე დამატებით ვაკეთებთ და ეხლა 4 კორპუსის მისასვლელი გზას ნახეთ ჩვენ, 60 ესეთი მისასვლელი გზა კეთდება წელს, 150 ეზო კეთდება დაახლოებით 70-ზე მეტი ქუჩა, ანუ ეს წელი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი მოცულობის სამუშაოები ხორციელდება. მთელი წყლის სისტემა იცვლება, იცით, გზების, ნუ შესაბამისად, რა თქმა უნდა, მცირედი შეფერხებები გადაადგილებასთან დაკავშირებით იქნება, მაგრამ ეს დაახლოებით იგივე, რაც სახლში გაუკეთებია ადამიანს რემონტი, რომ რაღაც პერიოდი უნდა ესე იგი შეფერხებები იყოს და შემდეგ უკვე აბსოლუტურად ყველაფერი მოწესრიგდება და მთავარი არის, რომ ეს სამუშაოები ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს.